Ai salonuri situația, როგორც არის ხედავთ აგერბით. Ხუინო თავისი პატარა ლამაზი სურპრიზი. Სერგი, რადგან ხუინო ახსენე ხო? Მინდა მაყურებელს ინფორმაცია მივაწოდო, რომ ამ ღვინით დაგვასაჩუქრა დუგლაძეების ღვინის კომპანიამ, რომელიც 2004 წელს დაარსდა და დღეისათვის ერთ-ერთი მოწინავე ალკოჰოლური სასმელების წარმოებელი კომპანიაა საქართველოში. Კომპანიის პორტფელი მოიცავს ყურძნისეული ალკოჰოლური სასმელების სრულ სპექტრს, ღვინოს, ცქრიალა ღვინოს, ბრენდისა და ჭაჭას. Და ეს ღვინო გვისაჩუქრა, რომ გალამაზდეს გადაცემა ცოტა განწყობაც შეგვექმნას და დიდი მადლობა ამ კომპანიას. Დუგლაძეების ღვინის კომპანია, რომელიც დაარსდა 2004 წელს, რომელიც ფაქტურად ერთ-ერთი სპონსორია ამ გადაცემისა და დაგვეხმარა ამ ყველაფერში. Da, da, gimșuena, ასე თქვა, დღევანდელი. Da, gimșuena, naudilat, შესანიშნაო განწყობაზე დაგვაყენა. Da, ძალიან დიდი მადლობა მინდა. Ერთობლივად დაგომშვენა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გადაცემის იდეის ავტორს, ამ ტელევიზიას. სიყვარულს. Მაინც მომნახავს გრძნობა და შენთან ერთად სიარულს. Მომთხოვს დაშენით თრობას. Ვერ გავექცევი შენს თვალებს, შენზე ფიქრები შემშლის, დარდისგან გამაფერ მკრთალებს, შენი ღიმილის ეშხი. Ხო დავიმღერო სიმღერა, ჰანგი მოპინო ცირცეს, სამყარო მოსჯანს შვით ფერად. Roța a chiar da gitzker.